ვიღებთ კარტებს სტანდარტული დასტიდან, სანამ მეფე არ ამოგვივა. გვეუბნებიან, რომ კარტებს ვაბრუნებთ მეფის ამოსვლის შემთხვევაში, უпростоად მეფის არ მოსვლის შემთხვევაში, ეს იმას ნიშნავს, რომ დავუშვათ, თუ 52 კარტიანი დასტა გვაქვს, აი ესეთი. ეგრეს 52 კარტი და აი დავუშვათ, თუ მოვიდა ისეთი კარტი, რომელიც არის მეფე, ყოველ შემთხვევაში დავუშვათ, თუ მოვიდა 7-იანი, ან თუ მოვიდა 6 და ასე შემდეგ, ყოველ შემთხვევაში ყველაფერი მეფის გარდა ბუნებრივი ამას დააბრუნებთ. იმისათვის, რომ ალბათობა იყოს მუდმივი. ანუ, დავუშვათ, თუ ხელშემწყობი კარტის მოსვლის ხელშემწყობი ალბათობა თუ იქნებოდა 4.52, ყოველთვის 4.52 რომ დარჩეს ალბათობა და რომ არ შეიცვალოს, ამისთვის საჭიროა რომ კარტები ჩავაბრუნოთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული პირობითი ცვლადი. პირობითი ცვლადი ჩვენ შემთხვევაში ეს არის მეფის მოსვლის ალბათობა, უпростоად, ესე იგი მოდი რაღაცა x პირობითი ცვლადი შევქმნათ, რომელიც არის მცდელობათა რაოდენობა, ანუ კარტის ამოღების რაოდენობა, მოდი ესეც შეგვიძლია დავწეროთ, კარტის ამოღების რაოდენობა, ან ამოღებული კარტების რაოდენობა, როგორც გინდათ, წარმატებულ შემთხვევამდე. ანუ სანამ მეფე არ ამოვა. ეს არის ჩვეულებრივი გეომეტრიული პირობითი ცვლადი, მოგეხსენებათ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მცდელობათა რაოდენობას განაპირობებს ჩვენი წარმატება. ესე იგი, მანამ სანამ ჩვენთვის სასურველ ხდომილობას არ მივაღწევთ, მანამდე არ ვწყვეთ ხდომილობათა რაოდენობას და აი ამ მანევრების განმეორებას, ამ შემთხვევაში კარტის ამოღების განმეორებას, სწორედ ამიტომ ეს არის გეომეტრიული პირობითი ცვლადი. მაგრამ გეომეტრიული პირობითი ცვლადის არსებობის აუცილებელი პირობა არის, რომ ალბათობა კონდეს მას მუდმივი და უცვლელი. ამ შემთხვევაში ალბათობას მუდმივობას უნარჩუნებს ის, რომ კარტებს ვაბრუნებთ უკან ამოღებულ კარტებს. აქედან გამომდინარე, ჩემი პირობითი ცვლადის წარმატების ალბათობა იქნება რისი ტოლი 4 შეფარდებული 52-თან, იმიტომ რომ სულ 52 კარტი მაქვს, საიდანაც ჩემთვის ხელშემწყობი არის 4x4 კარტი. არსებობს 4 სიმბოლოს მქონე ეგრეთ წოდებული მეფე, ამიტომ ეს 4-ვე მეფე არის ჩემთვის ხელშემწყობი, ხოლო 52 არის სულ კარტების რაოდენობა, ანუ ხდომილობათა ჯამური რაოდენობა. ესე იგი, ჩვენ ვიცით უკვე p-ს, x-ის წარმატების p, ანუ ყოველ ჯერზე, ყოველი წარმატებისთვის არის ერთი და იგივე ალბათობა, რომელიც არის 4.52 და გვეკითხებიან სამ განსხვავებულ პასუხს. ესე იგი, რა არის, უბრალოდ გვეკითხებიან სამ შეკითხვას, რა არის მეფის მოსასვლელად 5 კარტის საჭიროების ალბათობა? რა არის მეფის მოსასვლელად 10-ზე ნაკლები კარტის საჭიროების ალბათობა და 12-ზე მეტი კარტის საჭიროების ალბათობა. ესე იგი, პირველ შემთხვევაში ჩვენ ვიტყოდით, რომ რა არის ალბათობა იმისა, რომ p იმისა, რომ x-ი იქნება ხოდის ტოლი. ეს არის მათემატიკურ ენაზე ამ ყველაფრის ჩაწერა, რასაც შეკითხვაში ვხედავთ. ესე იგი, x-ი ეს არის კარტის ამოღების რაოდენობა წარმატებულ შემთხვევამდე. მოდი ეს დავწეროთ. სათაურს. ამიტომ ეს ყველაფერი ანუ კარტის ამოღების რაოდენობა წარმატებულ შემთხვევამდე გვინდა რომ იყოს 5-ის ტოლი ამ შემთხვევაში, ესე იგი p იმისა რომ x-ი უდრის 5-ს. p იმისა რომ ჩვენი პირობითი ცვლადი იქნება 5-ის ტოლი. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გაკეთება ჩვენ შეგვიძლია, მაგრამ ამ ვიდეოში მინდა რომ ერთი ძალიან კარგი სტატისტიკური კალკულატორის ფუნქციები გაჩვენოთ, რომელსაც შეუძლია ეს ყველაფერი ძალიან მარტივად გაიანგარიშოს და მოდი ამ შემთხვევაში ყველაფერს წავშლი. ჯერჯერობით და ესეთი კალკულატორი გვაქვს, რომელსაც გააჩნია ძალიან კარგი ფუნქციები, სიმართლე გითხრათ. აი, როდესაც გადავალ მეორე, აი ამ რესურსს დავაჭერ, რომელსაც აწერია მეორე, ამ შემთხვევაში ის გადავა დისტრიბუციის განაწილებებზე, ანუ განაწილებათა სხვადასხვა კლასიფიკაციები გვაქვს. მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება ეგრეთ წოდებული აქ დავწერ გეომეტრიული პირობითი ცვლადის ალბათობის განაწილების ფუნქცია გვჭირდება, ხო? სწორედ ესეთი განაწილების ფუნქცია უნდა ვიპოვოთ. ესე იგი, ამ შემთხვევაში მე როგორ უნდა მოვიქცე? მოდით ჯერ დავწეროთ, თუ რა უნდა ჩავწეროთ კალკულატორში. ესე იგი, მე მჭირდება geometpdf, რომელიც გულისხმობს რას? ესე იგი, გეომეტრიული probability distribution function, ანუ ალბათობის განაწილების ფუნქცია. და ამ შემთხვევაში მე უნდა მივუთითო მოცემული ალბათობის განაწილების ფუნქციას, უნდა მივუთითო ალბათობა, ანუ 4.52 შემიძლია რომ საერთოდ შევკვეცო და დავრჩეს 2
ესე იგი 2-ზე რო გაიყოფი მექნება 2.26, ანუ 1/13. აქედან გამომდინარე, პირველი ცვლადი უნდა მივუთითო, ესე იგი ალბათობა ყოველ წარმატებულ ხდომილობაზე, ანუ ყოველი წარმატების ალბათობა, ესე შეგვიძლია ვთქვათ, ხოლო მეორე ცვლადი მას უნდა მივუთითო რაოდენობა მცდელობათა, ანუ ამ შემთხვევაში 5 მცდელობა მაქვს, მინდა რომ 5 მცდელობა დამჭირდეს მეფის მოსასვლელად, სწორედ აი ეს ორი ცვლადი უნდა მივუთითოთ გეომეტრიული ალბათობის განაწილების ფუნქციას. მოდი ვიპოვოთ ჩვენი გეომეტრიის განაწილების ფუნქცია. ესე იგი, გადავედით განაწილებათა ტიპებში, მაგრამ მე მინდა ვიპოვო ეგრეთ წოდებული geometpdf, ანუ ეს ბოლოს წინა ვარიანტი. შემდგომში გადავიდეთ geometpdf-ში და აქ მოცემული გვაქვს ეგრეთ წოდებული უკვე წინასწარ მქონდა ჩაწერილი, მაგრამ მოდი თავიდან ჩავწეროთ. ესე იგი p რაც გულისხმობს ალბათობას, წარმატებულ შემთხვევაში ალბათობას, ანუ კარტის ამოღებისას რომ მომივა მეფე, აი ამ ყველაფრის მოსვლის ალბათობა არის p. და ბუნებრივია ამ შემთხვევაში p არის 1/13, იმიტომ რომ შევგვეცეთ ეს ყველაფერი, ანუ 4.52 შევგვეცეთ და შემდგომში კიდევ შევგვეცეთ, გამოგვივიდა 1/13, მაგრამ x მნიშვნელობა იქნება ამ შემთხვევაში 5. მე უკვე მეწერა, რომ x არის 5 სტოლი. ეს გულისხმობს რას? რომ ჩემი მცდელობათა რაოდენობა, ანუ პირობითი ცვლადი, კარტის ამოღების რაოდენობა წარმატებულ შემთხვევამდე არის 5 სტოლი. აქედან გამომდინარე, მეორე ცვლაში ჩავწერეთ 5 და უკვე ბოლოს გვაქვს ესეთი შედეგი. geometpdf-ში ჩავწერეთ 2 ცვლადი და მივიღეთ პასუხი. ეს არის ალბათობა ამ ყველაფრისა, რომელიც არის დაახლოებით 5%. მოდი დავწეროთ 0.55, ან 558. ესე იგი ეს უდრის მიახლოებით 0.558 მე-100000-ს, რაც არის დაახლოებით, როგორც ხედავთ, 5% სტოლი. და სწორედ ამ პრინციპს ემყარება კალკულატორით გაანგარიშება ეგრეთ წოდებული ალბათობისა. მაგრამ მოდი გავიანგარიშოთ მეორე და მესამე შემთხვევაც, სწორედ აი ამ geometpdf-ის დახმარებით. რა არის მეფის მოსასვლელად 10-ზე ნაკლები კარტის საჭიროების ალბათობა? ამ შემთხვევაში იყო ზუსტად 5, ანუ x-ი უნდა ყოფილიყო ზუსტად 5, მაგრამ მეორე კითხვა არის ცოტა განსხვავებული, ანუ 10-ზე ნაკლები კარტის საჭიროების ალბათობა. ამ შემთხვევაში უნდა ჩაიწეროს, რომ რა არის ალბათობა იმისა, p იმისა, რომ x-ი ნაკლებია 10-ზე. აქ ცოტა იცვლება ფუნქციის ტიპი, ეს არ იქნება geometpdf-ი, ეს იქნება geometcdf. და რატო? ესე იგი, ამ შემთხვევაში ეს გულისხმობდა, როგორც გავშიფრეთ, გეომეტრიული ალბათობის განაწილების ფუნქცია, თუმცა ეს რისი ტოლი იქნებოდა, ანუ 10-ზე ნაკლებობა, x-ის 10-ზე ნაკლებობა გულისხმობს რას? ეს იგივეა, რაც ალბათობა იმისა, რომ x-ი იქნება ნაკლებიან ტოლი 9-ზე. ანუ ეს არის ალბათობა იმისა, რომ x-ი უდრის 1-ს, ამას დამატებული ალბათობა იმისა, რომ x-ი უდრის 2-ს, დამატებული ალბათობა იმისა, რომ x-ი უდრის 3-ს და ასე შემდეგ, 9-ის ჩათვლით, ხო? და შეგვიძლია ცალ-ცალკე ეს ყველაფერი გავიანგარიშოთ და შემდგომში შევკრიბოთ, თუმცა აი ეს c, ანუ კუმულაციური, ესე შეიძლება ითქვას, ანუ ჯამური ალბათობების განაწილების ფუნქცია. ამ შემთხვევაში გეომეტრიული ჯამური ალბათობების განაწილების ფუნქციის ეკვივალენტური არის ყველაფერი. შემიძლია რა თქმა უნდა გამოვიყენოთ 9-ჯერ geometpdf-ი, მაგრამ შემიძლია გამოვიყენო ერთხელ geometcdf-ი, რაც გულისხმობს იმას, რომ აჯამავს ყველა აი ამ ალბათობებს, აქედან გამომდინარე, უბრალოდ გადავალ სხვა ტიპის ალბათობებზე და უბრალოდ სხვა ტიპის განაწილებაზე, სხვა ტიპის ალბათობის განაწილებაზე, ისევ და ისევ ვაჭერ მეორეს და შემდგომ შევაზრამ ღილაკს. და აქ მაქვს ალბათობების განაწილება და ნაცვლად იმისა, რომ შევიდე geometpdf-ში, შევდივარ geometcdf-ში, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა ალბათობების შეკრებას, ამ შემთხვევაში 9-ის ჩათვლით ყველა ალბათობის შეკრებას. ამიტომ გადავალ აი ამ ტიპის ალბათობის განაწილებაზე და მექნება ისევ და ისევ 1/13, კი ბატონო. ანუ მოცემულ geometcdf-შიც უნდა ჩავწერო 1/13, ანუ ალბათობა წარმატებისა და ასევე უნდა ჩავწერო ბოლო ზღვრული x-ის მნიშვნელობა. ესე იგი, ბავშვად 1-დან 3-მდე გინდა რომ შეიკრიბოს x-ების მნიშვნელობა, x-ების ალბათობის, x-ების მოსვლის ალბათობის მნიშვნელობა. ხო? დავიწყეთ 1-დან 9-ის ჩათვლით, ამიტომ ბოლო რადგან არის 9, ჩავწერთ 9-ს. აქედან გამომდინარე შედეგი
იქნება შემდეგნაირი 1/13 გვაქვს. შემდგომში x მნიშვნელობა ჩვენ შემთხვევაში არის 9, იმიტომ რომ ბოლო წევრი არის მე-9 წევრი შესაკრებისა და გამოგვივიდა ესეთი რამ. ეს არის დაახლოებით 51%. ეს არის მიახლოებით 0.513 რაც არის 51% დაახლოებით, მაგრამ მოდი მესამე შემთხვევაც გავიანგარიშოთ. ესე იგი, რა არის მეფეს მოსასვლელად 12-ზე მეტი კარტის საჭიროების ალბათობა? შეგიძლიათ ვიდეო დააპაუზოთ და დამოუკიდებლად ცალოთ ამ ყველაფრის გაკეთება. ესე იგი, p იმისა, რომ x-ი მეტია 12-ზე, ეს იგივეა, რომ ვიანგარიშოთ ესეთი რამ, 1-ს გამოკლებული ალბათობა იმისა, რომ x-ი ნაკლებიან ტოლი 12-ზე. ეს ყველაფერი არის ერთმანეთის ექვივალენტური და ამ შემთხვევაში მაკლები იგივე პრინციპით შეიძლება გავიანგარიშოთ, როცა ნაკლებობაზე ან ტოლობაზეა საუბარი. ისევ და ისევ geometcdf გვექნება, ანუ ჯამური ალბათობების განაწილების ფუნქცია და უნდა გამოვიყენოთ ეს ტიპის ფუნქცია, ანუ გვექნება geometcdf და რას ჩავწერთ მასში? ესე იგი, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ 1/13 არის ალბათობა ყოველი წარმატებისა და ბოლო წევრი ჯამური ალბათობების განაწილების არის მე-12 წევრი. აი ხო დამეწერა პლუს px უდრის 100 პლუს px უდრის 11 და ბოლო წევრი იქნებოდა p იმისა რომ x უდრიდეს 12-ზე. ამიტომ გვჭირდება ზუსტად იგივე geometcdf მაგრამ უნდა შევცვალოთ პარამეტრები geometcdf-ში. შევდივართ, ჩავწერთ ისევ და ისევ 1/13 არის ალბათობა, კი ბატონო, მაგრამ ბოლო წევრი ეს არის მე-12 და ბოლოს უკვე გვექნება ესეთი შედეგი. ეს არის 61% დაახლოებით უხეშად 617 ეს უდრის მიახლოებით 0.617 მე-1000-ს, მაგრამ ერთისთვის უნდა გამოვიყოლო ეს ყველაფერი, ამიტომ 1-ს გამოკლებული 0.617 მე-1000 რაც ასევე მიახლოებით მოდი ერთს გამოვაკლოთ ეს ყველაფერი მინუს ამ შედეგს 1 და გვექნება უხეშად რომ ვთქვათ 38% მიახლოებით 0.38 მე-1000, ანუ 32%. ეს არის და ეს, ანუ ეს არის პრინციპი ალბათობის განაწილების ფუნქციისა კალკულატორზე, როგორ შემიძლია კალკულატორის დახმარებით მარტივად გავიანგარიშო სხვადასხვა ტიპის ალბათობა.